Ერთი შეხედვით ჩუქრუთი ჩვეულებრივი სოფელია ზემო იმერეთში. Კოხთა სახლებითა და მომცრო გორაკებით. ასე ჩანს ზემოდან. Თუმცა ის რამაც აიძულა ადგილობრივი მოსახლეობის ნაწილი, სამი თვე აუტანელ სიცხესა და ხმაურში, მაღაროს შესასვლელში კარავში გაეტარებინათ, ღრმა და მიწაში დამალული. მეხუთე დღეა პროტესტს ახალი ფორმა დაემატა. Სამ ადამიანმა შიმშილობა დაიწყო და პირი ამოიკერა. Ჩვენ სამწუხაროდ გამოუვალ სიტუაციაში ჩაგვაყენა კომპანია ჯორჯიან მანგანესმა თავისი მადნის მოპოვებითი სამუშაოებით. Შეუქცევადი პროცესები მიმდინარეობს სოფელში, რომელი პროცესები შეჩერებას პრაქტიკულად შეუძლებელია, რადგან თავისი მადნის მოპოვებითი სამუშაოების შედეგად მთლიანად ჩვენ საცხოვრებელ სახლებს და სოფელს ძირი გამოუთხარეს, რომელი სოფელიც ფაქტობრივად დარჩენილია მხოლოდ და მხოლოდ თავხეებზე, რომელ თავხეებიც თქვენ ალბათ წარმოადგენა გექნებათ, რომ ვერ გაძლევს დიდი ხანი ხე, ძალიან მალდალდება, ჩამოვარდება და ეს პროცესების სახეზეა. ჩვენ დაუკითხავად შემოვიდა კომპანია, შემოძრა ჩვენი სახლების ქვეშ, გამოიღო მადანი, დაქტოვა ჰაერში, რომელმა ნიადაგმას დაიწყო ჩავარნა, ჩაწევა და გამოუსორებელ შედეგებს აყენებს ეს მადნის მოპოვება. ესენი მხოლოდ და მხოლოდ თავის ინტერესების დაკმაყოფილებას ცდილობენ და სხვას არაფერს. კეთილი უნდა ინებოს კომპანიამ და უნდა აიღოს თავის თავზე პასუხისმგებლობა, რომ ეს გამოუსწორებელი პროცესები რომ მიაყენა ჩვენ საახლოს, ჩვენ ადგილებს, შესაბამისად კანონის ფარგლებში უნდა მოხდეს ჩვენი ხელთ არსებული საკუთრების დათვლა და ანგარიშება, შეფასება, გაგვიფორმონ ოფიციალური ხელშეკრულება, დადონ ჩვენთან ოფიციალური ხელშეკრულება და ამის შემდეგ შევწყვეტ ალბათ მივედით აქამდე პროტესტის ამოკიდურესობას. ასე იყო ეს ევი შევიდე ეს ხედავ ეს დანურულია მას გარაყობი ეს იყო ღობე და პირდაპირ ესე ჩავიდა პირდაპირ შევიდე ეს დანგრეული არ ყველაფერი მიწები და ინგრა რა სახლი არ ინგრეოდა მე არ ვიცი ახლა ვერ გავდივარ მაგრამ ეგ ვირდი წასულა ყოფილა ბუშებია მე ხომ ბუშენთან მომედიები ვიცგადი თქვენ ნებართ დავათვალიერებ აბა ეს ყველაფერი თქვენ გააკეთეთ მე რა ეს ამბულესი რაღაცა დამირეული ამ სანამდე ნიწელი წარი ახალი გაჩდება მე კიდია ბაზამტარი შიგნი შამოდის ისი ქარი და ყველაფერი ჩემინალესი ერგენ ნათხი თავიდან იყო ბზარები, ცოტა პატარა ბზარები, მაგრამ ეს რაც მუშაობა დაიწყო, მის მერე იყო, ანუ ძალიან დიდი ბზარები რა, შემოვიდა რაც ის მაღაროს შემოვიდა რა, ის კოროხნალის ვახტები შემოვიდა, მის მერე გაიზარდა ბზარები და უფრო და უფრო მეტად დაიბზარა, არავინ არ ყოფილა მოსული. ანუ აი ეს კონტრაქტორი კომპანია, ან ჯორჯიან მანგანეზი, ვინმე იყო თქვენთან? ვინ ვაფშე, არავინ. შეგითავაზებიათ მე თქვენ ის არ ჩვენ არ შეგვიჩი თავაზები ანუ ერთადერთი ის რაღაც ქვია იმაზე იყვნენ მოსულები რომ შეეწაიღეს საბუთები და ვсё შეამოწმეს მეტი არავინ არ ყოფილა არც რა ანაზღაურება არაფერი ვაფშე არავინ არ ყოფილა მოსული ქერო ყოფილიყავთ აქეთი თქვენ ახებს უკან თქვენ აქ ნახავთ პატარ-პატარა გორები იდგა და დინარი მიდიოდა პატარა კალაპოჩი და ჩვენ იყო შლამი შლამი რომელიც მარგანესის ნარჩენი რომელიც გარეცხილი ფაბრიკებიდან ჩაედინება დინარი ყვირილაში შემდეგ ეს არ არის კარგი რა თქმა უნდა დინარში არსებული ფლორისა და ფაუნისათვის იმიტომ რომ შემდეგ ეს დინარი მიდის გაივლის ზესტაფონის მუნიციპალიტეტს გაივლის აჯამეთის ნაკრძალს უერთება რიონს შემდეგ თელდასავლის საქართველოს ტერიტორიას და კოლხეთის ეროვნულ პარკს კაცობურას ნაკრძალს ჩაედინება შავ ზღვაში რაც ასაუბლოსაც კი უქმნის საფრთხეს ჭიათურაში გარემოზე მიყენებული ზიანი თვითონ გარემოს სამინისტროს ინფორმაცია არის 2013-14 წლებში 80%-ზე მოდის საქართველოსში ჭიათურაზე აი წარმოიდგინეთ ამხელა ტექნოგენური პრესინგია ჩვენს რეგიონში მერე რაც უფრო იზრდება ამ კოოპერატივების რაოდენობა ეგრესოდებული მით უფრო იზრდება დეგრადირებული ნიადაგები წიაღის მოპოვებაზე უნდა იმუშაოს იმ კომპანიებმა რომლებიც არის კეთილსინდისიერები რომლებიც ფიქრობენ არ მხოლოდ თავის პირად მომავალზე
და პირდაპირ ფინანსურ მომავალზე არ ვფიქრო იმ ქალაქზე, იმ ქვეყანაზე, სადაც მათუტო ცხოვრება, იმიტომ რომ დღეს არის სათვის კომპანია, ხვალ გავაწლები და მომოვალთაობა ჩვენ არ უნდა დავუტოვოთ ათ გაუდაბნოებულ წერტილებს. მიწები, რომელსაც ამუშავებს მეწარმე ადრე ჭიათურ მაგანეთიდან, შემდეგ ეხლა ჯორჯერ მაგანეთი 2006 წელს შემდეგ და შემდეგ ევალება რეკულტივაცია, რომ სახელმწიფომ დაიბრუნოს ეს მიწები რეკულტივირებული. მსგავსი პრეცედენტი არ ყოფილა. ამიტომ სახელმწიფომ უნდა აღადგინოს, ის როგორც ადრე არსებობდა ეს წესი, 49 წლის შემდეგ კი არა, ზოგ აღარავინ აღარ იქნება. 10 მაგ ხელშეკულებას ხელი მომწა, არა მე დღეს რასაც ხედავ, რაც გვაწუხებს, რაც გქვია, ამიტომ ისიც ვალდებულია ასე გააკეთო და სახელმწიფოს ვალდებულია, მოთხო ჩაიბარო. ეს პროცესი ბოლო-ბოლო უნდა დაიწყოს იმისათვის, რომ დავინახოთ ხალხო, რომ ვიღაც ჩვენზე ფიქრობ, ვიღაცა რაღაცას თხოვს, რაღაცა ნამდვილად ვიგმენო წინ და ჩვენ სიცოცხლეს სამომავლოდ საფრთხე არ ემუქრება. ეს უნდა დავინახოთ. ეხლა როგორ არის ხალხი? ეხლა ხელჩაქნებული მდგომარეობაში არის.